მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა. ასეთ თემაზე, რა სიხარულები მოდის მომავლიდან? ამ თემაზე მე სხვა ვიდეოც მაქვს ჩაწერილი. ვიდეო აქტუალურია ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას. აი ახლა თქვენ ვინც მიყურებთ, დარჩით, მიყურეთ, მომისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია, რამდენადაც ტარო მუშაობს ლატარიის პრინციპით. რა სიხარულები მოდის მომავლიდან? რას ხედავს ტარო? აბა ვნახოთ. თქვენთვის არის ეს ინფორმაცია. თქვენთვის არის ეს ინფორმაცია, შემოკარგებო. რა სიხარული მოდის სამყაროდან თქვენთვის? ტაროს თითოეული არკანი შეიცავს უნიკალურ ინფორმაციას. ვიდეოს ბოლოს შედგება ასეთი ერთგვარი პროგრამა ამ ინფორმაციებისგან და მოგაწოდებთ ამ ინფორმაციას. ეს იქნება როგორც წარმატების გასაღები სამომავლოდ თქვენი ცხოვრებისთვის. რა სიხარულები მოდის მომავლიდან? აბა ვნახოთ, რა სიხარულები მოდის მომავლიდან. თქვენი მუხტი ჩანს, თქვენი ენერგეტიკა ჩანს, თქვენი მიზნები, თქვენი ჩანაფიქრები, თქვენი რწმენა და ყველაფერი, რაც მთავარია, ცხოვრების რწმენა, იმედი გაქვთ და ტაძრის შეწევნა, სამყაროს თანადგომა, ღვთის შეწევნა, უფრო სწორად ღვთის შეწევნა ჩანს აი ამ არკანით. ეს არის ტუზის კვერთხი. როგორც ხედავთ, დიდი ძალისხმევის შედეგად და თქვენი მიზნების მიღწევა ჩანს აი ამ არკანზე. რაც მომავლიდან მოდის თქვენთვის, მომავლიდან ჩანს ეს ყველაფერი. ამან არ შეგაჩინოთ. ეს არის აი ცხოველი ძალისხმევა, გესმით? აი ძალიან დიდ ძალისხმევას იჩენთ. შეიძლება ითქვას, რომ აი манипуляციას ახდენს ეს თქვენი ფიქრები, თქვენს ფიქრებს, თქვენს манипуляციას ახდენს. მოძრაობაში მოყავხართ, ძალიან დიდ აქტივობაში მოყავხართ და საერთოდ შეგახსენებთ, რომ სამყაროს უყვარს ზომიერება. ზომიერება შეინარჩუნეთ ყველაფერში, ამ მიზნებშიც, გეგმების დასახვაშიც. ზედმეტი არ მოგივიდეთ. უბრალოდ აი ეს გაფრთხილებთ მაგას. ეს არის ზედმეტობა, ხო? დაარეგულირეთ აი ეს ზედმეტობა. ბანო, შეიძლება ეს ზედმეტობა იყოს სიყვარულში, შეიძლება ეს ზედმეტობა იყოს ფულის შოვნაში, აი ყველაფერში, გესმით? ზომიერება დაიცავით. მომავლიდან რა სიხარულები მოდის თქვენთვის? ხო, ხიბურში არ ჩავარდეთ. კიდევ და კიდევ ეს არის გამაფრთხილებელი არკანი. თქვენ აღწევთ დიდ წარმატებას სამომავლოდ. ეს არის დიდი წარმატება. ეს არის ღვთის საჩუქარი, ეს არის ღვთის მადლი. მაგრამ როგორც გამაფრთხილებელი, წყალქვეშა დინებები, ეს დაიმახსოვრეთ, რომ ხიბურში არ ჩავარდეთ, დაიკავოთ ზომიერება. ზომიერების ფარგლებში იმოქმედეთ. წინააღმდეგ შემთხვევაში გეტყვით, რაც შეიძლება მოხდეს წინააღმდეგ შემთხვევაში, თუ გადაამეტებთ. შეიძლება ეს წარმატება, რომელიც თქვენკენ მოვა, როგორც მოვა, ისევე წავიდეს. გესმით? ამიტომ ეს არ გვინდა. შეინარჩუნეთ საერთოდ მიღწევა. კი ბატონო, აღწევთ ამ თქვენს მიზნებს, მაგრამ შენარჩუნება არანაკლებ მნიშვნელოვანია. გესმით? წარმატების შენარჩუნება და მიზნის, აი რასაც მიახსენეთ, აი მისის შენარჩუნება. უნდა გაგუფრთხილდეთ და ხიბლში არ ჩავარდეთ. კიდევ ვნახოთ, რა სიხარული მოდის პირად ურთიერთობაში. პირად ურთიერთობაში არის აი ასეთი სიხარულები თქვენთვის: შეხვედრა პიროვნებასთან, თქვენი ურთიერთობა, სხვათაშორის სამყაროს დიდი მხარდაჭერა. ამ ურთიერთობისთვის დიდი მხარდაჭერა, ორივე სურვილი გაქვთ. მაგრამ არსებობს ერთი მაგრამ.
რაღაც ბარიერები არსებობს თქვენ შორის, რაც ხან დაგაშორებთ, ხან ისევ შეკრით ერთმანეთთან, ხო? რაღაც დისტანციური ურთიერთობა ჩანს ხანდახან, ხან კი ისევ ხვდებით ერთმანეთს. და აი ამ დისტანციური ურთიერთობის დროს თქვენ ძალიან გენატრებათ ერთმანეთი. თუნდაც კონფლიქტი მოხდეს, თუნდაც დაშორებულები იყოთ რაღაც აი ესე კონფლიქტის მიზეზით, თქვენ ძალიან გენატრებათ ერთმანეთი და კიდევ უფრო მეტად გენატრებათ ერთმანეთი ამ კონფლიქტების დროს. ვნახოთ კიდევ რა სიკეთები მოდის. აი ნახეთ როგორც ეთქობა, აი ეს გაშლა ეკუთვნის ქალბატონს, ქალბატონისთვის, აი შეიძლება ითქვას რაშზე ამხედრებული მამაკაცი რაინდი, რომელიც ისეთი ტემპერამენტიანი და რაღაც ისეთი სურვილებით, თქვენს მიმართ სურვილით არის აი რაღაც სავსე და ცეცხლოვანი ენერგიებით. ეს არის ცეცხლის რაინდი და მოიჩქარის თქვენკენ. თუ არიცნობთ, მაშინ მალე გაიცნობთ, მალე გამოჩნდება ეს თქვენი ცხოვრების აი როიტყვიან სარგილზე, ჰორიზონტზე ასე ვთქვათ. მოდით ვნახოთ როგორი ურთიერთობა იქნება სამომავლოდ, აი აქ როგორი ურთიერთობა იქნება, ურთიერთობა რომელიც დამყარებული იქნება უფრო ვნებებზე, გესმით, ვნებებზე იქნება დამყარებული და შემდეგ თქვენი დაოჯახების პერსპექტივა, ვნახოთ ამ პიროვნებასთან და არის დაოჯახების პერსპექტივაც. ეს არის საკურთხეველი, ჩანს ჯვრის წერა და როიტყვენ აი დაოჯახება ბედნიერი წყვილისთვის, როგორი შეიძლება იყოს აი კარტი, პროგრამა. შედგა ფაქტიურად, შედგა ეს პროგრამა. ჩანს თქვენი ერთად ყოფნა. მოდით ნახოთ, აბა, ეხლა მე მაინტერესებს სამომავლოდან რა მოიჩქარის თქვენკენ ფინანსური მიმართულებით და ისევ დავუბრუნდები ამ პირად ურთიერთობას. ფინანსური მიმართულებით რა მოიჩქარის? აი ნახეთ რა მოიჩქარის თქვენკენ. ეს არის სიტუაცია ძალიან ხიბლის შემცველი, ძალიან საშიშროებაში შეიძლება ჩავარდეთ, ხიბლთან მიმართებაში საუბრობ. გეშინოდეთ ხიბლის, იმიტომ რომ თქვენ ძალიან გაძლიერებული ჩანხართ ყოველ მხრივ. შეიძლება ითქვას, რომ მაგიური ადამიანი, რომელიც რაღაცა მრავალ მხრივ რაღაც ბერკეტებს ფლობს და იარაღებს, რომ წარმატებას მიაღწიოს, გესმით? არამარტო კარიერაში, არამედ პირად საკითხებშიც. აი ეხლა მოდით შევხედოთ. ხო, ცხოვრება ისეა მოწყობილი, რომ კიბია, ხო? ესე ამბობენ, ცხოვრება კიბიაო, ხო? ავდივართ, ხან ჩამოვდივართ, ხო? ეხლა აქ ჩანს უფრო აღმავალი კიბე. ნახოთ, აბა, თუ ჩანს დაღმავალი კიბე და რა სახის არის ეს დაღმავალი კიბე, რომ იყოთ უბრალოდ ფრთხილად. სამომავლოდ რა მოიჩქარის თქვენკენ? აბა, ნახოთ, ამ სიხარულთან და ამ დიდ წარმატებასთან ერთად. ისევ და ისევ სიხარული ამოდის. Ну, ეს როგორც ჩანს, იქნება ხანგრძლივი პერიოდი და მე ერთი რამე მაინტერესებს ეხლა. ხშირ შემთხვევაში, რამდენადაც ხანგრძლივია ეს წარმატების პერიოდი, იმდენად წარსულში აქვთ ხოლმე ადამიანებს ასევე ხანგრძლივი წარუმატებლობა. მე მაინტერესებს თქვენი წარსული, ვეკითხები წარსულს, თქვენი წარუმატებლობა. აი ნახეთ და ამოვიდა კიდევაც წარსულში აი ასეთი პრობლემები. მიგრაცია, როგორ გაექცეთ პრობლემებს, ზურგის შექცევა, სადღაც იცით რა, თავის არიდება, კონფლიქტიდან გაქცევა, ეს ძალიან ისეთი ინფორმაცია, რომ თავის გადარჩენისთვის ბრძოლა, გესმით? თავის გადარჩენისთვის ბრძოლა. აი სავარაუდოდ აი ასეთი წარსული ჩანს თქვენკენ. და ეს წარსული სხვადასხვა საკმაოდ დიდი ხანი გრძელდებოდა აი ასეთ სიტუაციაში. პრინციპში თქვენ იმსახურებთ კიდევაც აი ამ სიკეთეს, რაც ამოვიდა მომავლიდან, რაც მოიჩქარის თქვენთვის მომავლიდან. აბა ნახოთ ეხლა როგორ ხედავთ, ეხლა თქვენ ხართ გზების ძიების პროცესში და მინდა გითხრათ, რომ
ძალიან წარმატებულად ართმევთ აი ამას თავს, იმიტომ რომ თქვენკენ ამოდის აი ესეთი როიტყვიან გამოსავალი გზა და თქვენ ამ გზას გაყვებით. თქვენ ამ გზას გაყვებით, თქვენი გულისთქმით, თქვენი სურვილით, თქვენი ნაბიჯებით, თითქოს ინტუიციურად იცით, კარგი გზაა, კარგი არჩევანია, შეიძლება ითქვას, რომ მიგნება ეს, თქვენს მიერ მიგნება. აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ გზა, რომელიც ადამიანს არაწვალებს, ის არის მისი. ხოლო გზა, რომელიც ხიფათს და პრობლემებს აჩვენებს სულ ადამიანს, სულ განსაცდელებს, ეს არ არის იმ ადამიანის გზა. ამიტომ არის, რომ ვამბობთ ხოლმე, რომ იღბლიანი გზა, ეს იღბლიანი გზა კი არ არის, ეს არის უბრალოდ ის გზა იმ კონკრეტული ადამიანისთვის და სწორი გზა, რომელზედაც გადის ადამიანი. გესმით? ხოლო რომელიც არ არის ამ ადამიანისთვის, ის არის ბორძიკ-ბორძიკ გზა, აი რაღაცა ქვებით და კენჭებით და დაბრკოლებებით სავსე გზა. ეს გზა არ არის იმ კონკრეტული ადამიანისთვის. ასე რომ შემოკარგებო, ხო, ესე იგი, ეხლა როგორ გხედავთ, ნახოთ აბა. ეხლა როგორ გხედავთ? აი ნახეთ, ისევ ამოდის რაღაცა გზისკენ თქვენი ყურა, ის გასქერით გზას და სამომავლოდ თქვენ სახავთ გეგმებს, მიზნებს, შვენიერი არკანია მინდა გითხრათ, ენერგეტიკა არის შესანიშნავი, სურვილები არის შესანიშნავი, ეს არის სამიანის კვერთხები, თქვენი მიზნების მიღწევა და ძლიერი, რაც თავარია, ძლიერი პიროვნება ხართ. მოკლედ, მთლიანობაში ძალიან კარგი ინფორმაცია, შვენიერი ინფორმაცია. და მინდა გისურვოთ, რომ აი რა ვიცი, რეზონირდეს ეს, და რეზონირდეს ეს ინფორმაცია თქვენთვის. შვენიერია, თქვენ იქნებით კმაყოფილი, მაგრამ კიდევ და კიდევ გაფრთხილებთ, რომ შეინარჩუნეთ წონასწორობა, ხიბლში არ ჩავარდეთ. ამის პარალელურად გახსოვდეთ, რომ შემოსავლის პარალელურად გაეცით კიდევაც ქველმოქმედება და სახეთ თქვენი ცხოვრების კრედოთ. აუცილებლად ეკლესიურათაც არის მიღებული და აუცილებელია, რომ ესე იგი, შემოსავლის ერთი მეათედი უნდა გასცეთ. გესმით? ღარიბ ადამიანებზე, კათარსისზე, ცხოველები დააპურეთ, ბუნებაზე იზრუნეთ. გესმით? რაც შემოვა შემოსავალ, იქიდან ერთი მეათედი პროცენტი გაეცით, რომ სამყაროს და სამყაროს გადაუხადეთ მადლობა. აი მხოლოდ ამ შემთხვევაში როიტყვენ, აი კანონზომიერება დაიცავით, გესმით? სამყარო მხოლოდ მოგცათ ეს მადლი და თქვენს გადაუხადეთ მას, მადლირება ასე გამოხატეთ. აი ესეთი იყო ეს მშვენიერი პროგნოზი, მშვენიერი ინფორმაცია თქვენთან მიმართებაში. გამოხატეთ თქვენი მადლირება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, მოიწონეთ. ეს მადლირება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვისაც და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. მინდა შეგახსენოთ ჩემი ტელეფონის ნომერი 599577343. ეს მათთვის, ვისაც მოესურვება პერსონალურად ტაროს გაშლა. ეს ინფორმაცია არის მითითებული ვიდეოს ქვემოთაც. გადახედეთ აპლიკაციებს, რომელი აპლიკაციით გნებავთ თქვენ გასაუბრება და დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენსავე შეკითხვებზე გავშალოთ ტარო. თქვენ ამ შეკითხვებ, თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, ღვთისმფარველობა და ბედნიერი მომავალი გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.